გამარჯობა მეგობრებო, დღეს გადავიღებთ ვიდეოს, დაგიბრუნდით, უბრალოდ ეხლა ნენე შემოვა, ჯერ მე შევედი. და მოკლედ ვაპირებთ, რომ აი ამასთან შევიდე 333-იანთან. 133-იანთან, არა 300. მოკლედ დამჯოინდება ეხლა. მეგობრებო, გამარჯობა. მოგთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. და შეგთხოვთ დაწეროთ კომენტარებში რა ვიდეო გადავიღოთ Roblox-ის თამაში შემდეგ. ხო, და თუ გინდათ რომ ის უცხოელებმაც ნახონ ჩვენი ვიდეოები, ის უნდა დაალაიქოთ ვიდეო, იმიტომ რომ YouTube-ი არის ეგრე, რომ დაალაიქებ ვიდეოს, მერე იმას ვირანთ რა, YouTube-ი თვითონ სხვებსაც გადასდევს. მხოლოდ ჩვენ კი ქართველებს კი არა, შეიძლება უცხოელებმაც ნახონ. ხო და ამიტომ დაალაიქეთ ვიდეო. მოდი დავიწყოთ ჩვენი ვიდეო. აი, მოდი ეხლა დღეს ჩვენ ჩვეულებრივ კი არ ვრჩებით, ჩვენ დღეს უნდა ანუ იცი როგორ გადავრჩეთ? ან ნახეთ, ხო არის, ხო იცით ის რო არის იმის დასადები, რა ქვია, საჭმლის დასადები რო არის, ხო იცით? რაღაცა იმისავით რო არის. თაროსავით. აი ეგეთი არის, მაგას ვაკეთებთ უბრალოდ მთლიან იმას იმ campfire-ზე ცეცხლზე უნდა ვეღარ ვამბობ, ლუკა უთხარი რა. ცეცხლის ანუ ჩვენ ბაზაში ზე უნდა განვლალაგოთ, ხო და მერე ნახოთ რა იქნება. მაგრამ მაგაზე შეუძლიათ მე შემოტევებზე ამოხტობა. ნუ გეშინია. ეგ ეგრე არა არ იქნება. კაი, მოდი შევიდეთ, მარტო რო შევიდეთ, არა თუ სამიანი. აი ამასთან შევიდეთ. კაი, მოდივარ. მოდი მალე და ვაიმე, მე რა ვაიმე მიკროფონი დამივარდა. კაი, მოდი დავიწყოთ. რაღაცა ჩავჩურჩულეთ მე და ნენე და არ შემჩნიათ კაი. მოკლედ ეს დავიწყებთ თამაშს. ეხლა კიდე ფანანი, როგორი რა, როგორ მე კიდევ ისე 7-იანი აუ კი ვერ ვიკეთე აქ გაკეთე. აბა ნახოთ აბა თუ გაკეთდება აქ მაგ. გავაკეთეთ მოკლედ. მოდი და ლუკა შენ საჭმელები. კაი. ბანი ფუთიზე ვნადიებ. ფუთი, ფუთი არა. მე ხო იცი როგორ ვთქვი. კი. ე ბაჭი რატომ არ მოკვდა? Oh my gosh, baby. და არ მიმჯერა რო ჩავარტყავ. მიშველეთ რა. ინტერნეტი გაიჭერა? ჩემთან ეგრე არის. დავჭერი ისე და აი, ვსო. ის რომ მოვკალი. რომ მოვკალი წავიდა. აა, არ მომიკლია, იმიტომ ინტერნეტი გაჭედილია. მოდი აქ. ვაი, ახლა უნდა დავიკვისო, კაი, მთლიანად. მოკლე მომალე. მოკლე? არა კაცო, ნახე. ბიჭო, სად უნდა დარგო? აი აქა. მოდი. ბიჭო, მღელია, მღელია, მღელია. სად აბა? მოვდივარ. ჩავთვალ სიძბილზე. მიშველი, მიშველი. ბიბი პოტატო. ეგ არის. ვოლფის დააგდო. სტეიკი. სწორ. შენ აიღე რა ეგენი. სწორ. შენ ნუ ბანი ფუთიზე მინატი. ფრუთი კი არა, ფუთი, ფუთი. როგორც ვამბობ რა? აა. აა. ბიჭო, სადა ხარ აბა? აი, ბადი ფუთი დააგრე. ნუ ტყვიები ვიპოვე. და ჩესტი. ბიჭო, აქ ისენი არის ბევრი. რეები. ხეები. აიღე მე. ო! ო რა, რა მაგია რა? ბენდაჟი? სპეარი. <gasps> მეც მინდა ეს. აუ, არა, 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 რა უნდა გახსნა ესა. უა, მე კაი ნაჯახი. მე სპეარით იმას ვიტან ხოლმე და ის ხოლმე ნაჯახით ხოლმე ხეებს დავტეხავ ხოლმე. მოკლედ სამი ცალი რკინა გვაქვს და დავკრაფტოთ რაც შეიძლება ბევრი ესეთი რაღაც კრაფტინგები, რომ უფრო კარგი და კარგი რაღაცეები გავაკეთოთ ხოლმე. და ასევე არ ვიცით გადავრჩებით თუ არა. კაი, მოდი გარედან ისინი რა. შევჭამ ეს სტეკი? ე, ორი რკინა გვაქვს, ერთი ცალი შეგვიძლია დავკრაფტოთ ეს. შეიძლება მე დავკრაფტო. ე, ნახე. ხო, მაგარი. ო, ვიღაცა სტუმრად ყვავს. სადა აბა? მარტო დავრჩი? სტუმარი მარტო დავრჩი? ასე არა ვარ. სტუმარი ყვავს. სად არიან ისინი ისე? იქათ არიან. სად? მოიცა, ამ მივყვები. ე, გაქარა. აი აქ იყო. ხო, ეგრე ეშვება ხოლმე, მაგრამ იმას აქ რა უნდა ამას? ვახსენი მთელი. ბიჭო, რადიო მაქვს. აუ არა. ოკეი. ოი მე მიჯბენ. ექვსი რკინა შეგვიძლია დავკრაფტოთ. სამი ცალი, ცალი, ნე, სამი ცალი ესეთი. მე სამი ცალი ესეთი დავკრაფტე. ო, სამი ცალი რა ნაირად? აი მე რადიო მაქვს. ექვსი ცალი რკინა გვქონდა. მიდი გაატარე იმაში. და კიდევ ესეთი დაკრაფტო ერთი ცალი. კაი, დავკრაფტო. რამდენი რკინაა ეგა? ეგ სამი ცალი რკინა გვაქვს? ხო. ეს სამი ცალი ბანიფუთი. მე მაქვს. ეგ არის. ოპა, ეხა მჭირდება ეს დაბა. ძალიან ახლოს სიმართლე. ცოტა შორს გავაკეთე, მაგრამ კაი. არა ეს არა. ესე. ეხა რა ავიღო? ესე ბიჭო, ესე გავაკეთე. კაი, კარგ ნაჯახს ავიღებ, კაი, ხო. ბიჭო, ესე გავაკეთო. რა. აი ესე. ხო, მანდ. კაი. ჯერ ე. ესე take. ოთხი ცალი რკინა გვაქვს, ორი ცალი ესეც კიდე დავკრაფტავ. რამდენი? აი ლუკა. ოი, ბანი ხუთი შეიძლება. მე მქონდა და მივეცი და უოლფ ისის უოლფ იმის მგლის ტყავიც მქონდა და მივეცი. აუ ეს ძალიან ცუდად დავდგი. არა. ესე. მოკლედ მეგობრებო, ორივეს გვშია. კაი მე მაქვს საჭმელი. მე ცოტათი ვიქნები, ნე, შენ მოდი და იმას მე ვინადირებ ცხოველებზე. გესმის? ჩესტზე მოდი რა. აი აქ არის ერთი. ეს არის, მე მგონი ჩესტი იქნება. კაი ჩესტი. აა მეტი აქ არ მოვა. მე ვარ თავერი. არა მშია. მშია, მშია, მშია. მეც მშია, მაგრამ ჯერ ჩესტზე მივდივარ. ძალიან მაგრა მშია. ო არა. მაგრა მშია. ოპა, რა იყო ეს? სად ხარ? მეათე მე რკინა. რკინა მეც ვიპოვე. თან სამს ომში იცავს. მე კონკრეტულად მე მგონი ოთხს. ოპა, აი ამიტომ არ ვიცოდი რომ ჩესტში ამომივიდო და ეს რაღაც ისა. და მე მაგიტომ ავიღე ეს. ქუთზე ესე იგი. კაი, მშია მაგრა ნენე. ჰმ? მშია მაგრა და საით არის ცეცხლი? ჰმ? აა იქ იქ. ბიჭო, დავკრაფტო? კი, წიწაკები. წიწაკებს ვუჭამ გზაში. რა დაკრაფტე? ოთხი ცალი. რა? ოთხი ცალი. ვაიმე, დავაუწყე მშია. ით. მეც მშია და. მართლა საჭმელი გვაქვს. შეჭამე მალე. დავკრა, დავკრა. ბანიზე. არა, მოდი აქ მგლებია ბიჭო. მგლებია. დავკრავ. ვაიმე მიშველე, მიშველე. რა არის? ამ მშია მაგრა ნენე. მართლა ვაიმე არა ბიჭო, მალე უნდა გათენდე. მოდი მომაქვს თუ არ. თუ არ. ბიჭო, აქ მგლები არიან. არ გინდა? არა. ნე ნახე მე უკვე თითქმის შევავსე. ბიჭო, შეჭამე ახლავე. მე მგითხრა მართლა ძალიან მშია. მართლა? ჰმ. სინამდვილეში? აი, მოდი, აი, ჩილი უნდა შევჭამ. არა, სინამდვილეში არა, ამ დროში. აუ, უკვე. როგორ მე აა ვერ დავდებ. ბიჭო, აქ ბევრი ისენია. მგლები ესე იგი. ბიჭო, აი აქა. ნე, ერთი ცალი ღა უნდა ესეთი. რა? ორი ცალი კი რომ მოვიტანე და შევავსე. არ ვიცი, მაგრამ მე საჭმელს ვსწამ. მალე რა მე მგლებზე მივდივარ დასახოცად, მაგრამ ძალიან მშია გოგო. აი, სამკინიანი ვიპოვე. ვია მოვკალი, ვაიმე მოვკალი. კაი მგელი. სთორ, სთორ, სთორ. ვაიმე ბიჭო, სტეიკი შეჭამე გესმის? სტეიკი. მოდი რა, მოდი. მალე რა, შენ არ მოკვდე. ეხა მოვკვდები მალე. შეჭამე რა, ქეროთები შეჭამე. შეჭამე, შეჭამე. აუ, რა, მოდი, მოდი, აი ხა სტეიკი შეჭამე ბიჭო. შეჭამე. შეჭამე. ვაიმე ბიჭო, აი ესეც აიღე. ბიჭო, აიღე ესეც. და შეჭამე ამას. მე შეჭამე. ფუ, ბანიფუთის შოპერი აქ არის. რა? შოპერი ბანიფუთის. ვაიმე, როგორ გადავრჩით? ვაიმე. უნდა ვატაროთ ხოლმე შემწვა ისე. სასკი? არა. მოდი ერთ სალამაზ დავკრავ, და ვსო იქნება. ნე ვსო. ნე ნე. იას მოვკალი. ნე ნე. მოვკალი, მოვკალი. ნე ნე. სიო, ნახე. სთორ. ნე ნახე. ვაიმე ბიჭო, რომ აქ რუკაა და ბიჭო, რომ მაგარი ხარ? სად ხარ? სად სტეიკი მაქვს. და ერთ ცალი რაღაც მინდა დავკრავ თო. ეს საიდან შემოვედი ახლა? აა ახდი. ეხა ამას დავდებ ამ იმას აქ, რომ თუ შემოვლენ. ვაიმე შევჭვი. ერთი ცალი კიდე დამჭირდება ეგეთი. ეგ არის მთლიანად მოქნევ. სიო, ნე, ახდი ხოლმე და ისე შემოვდი. ამაზე ახდი რა. კაი, მე ეხა ჩესტზე წავალ. ჩესტი აქეთ. მაგ აქეთ მოვდივარ ზუსტად. გოფანარი ხო არ გაქვს მეტი? კი, მაგრამ არა, მეტი არა, მაგრამ მგელია აქა და რა ვქნათ? მანდი მერე მოვკლავ მე. გაჩერე. არ გაინძი, შენ არ გაინძი. და შეიძლება მალე მალე სიდ ბოქსი. სიდ ბოქსი. შენ ის სიდ ბოქსი. აი, კაი, ქურც აქ გინდა? კი. კაი, აიღე. ან და რა? მალე ქენი აიღე. აა არ მაქვს, არ მაქვს. კაი, ფლაშლაითი. წავიღებ იმაში. ვაი, არა ბიჭო, გამოქვაბული ვნახე. გამოქვაბული? ხო, გამოქვაბული, იქ ბევრი ისენი იყო და მე მგონი გამოქვაბული. მგლები? ხო, ბევრი მგლები იყო და ალბათ ყელზე რაღაცები იკეტა? კი. ესე იგი გამოქვაბული შიშინია. ხო, მაგათ. კაი, მოინიშნა და გამოქვაბული? რა? არა, საით იყო გახსოვს? არ ვიცი. აღარ მახსოვს. ეს რა არის? არა, ვიცი ეს რა შვება? რა? ჩესტებს გეჩვენებს სადაა? ა მართლა? სადაც საით არის ჩესტი? აი აქ. როც ფანარი განათე ხო გაქვს? ვაიმე, ვაიმე, მგელია, მგელია, მგელი. კაი. მარტივად დავამარცხებ. სად არის აი? მოკალი. ე. არა! ბიჭო, მომსდევს. რა, რა? ირემი. ბიჭო, მოვდივარ. ეს მგელი ადგილია თუ სხვა წავაიო. სად ხარ აბა? შე აქ ვარ. ამ შენ მაგრე შენ? მე არ. მე შევჭამე ხრლაბი. და კრაფტვა შეგვიძლია მგელი ის. არა. მე წავალ მაშ. იქით წავალ. გამოქვაბულს მაინც. ბიჭო, მოდი ისეც რაღაც დავკრაფტოთ ხეებით, მოიცეთ. ხეები რამდენი გვაქვს? ეს შეგვიძლია იმას გავაკეთოთ, დავიბოვოთ თუ რა ვქნა? აუ ბანდაჟი არ მაქვს და არ და რა შევწერ რა. აუ ბიჭო, აბა რა ვქნა? აბა ახსოვებ დააჭირე. რა ვქნა? მაგრამ იყო და რომ ის აი ჩესტზე მივდივარ, ხო ბანდაჟი დააგდე და თავი მოვიკალი მერე. ან თუ ბანდაჟი დააგდებს. აი რა აი ამას შევებზო. მე ხო დავები? აუ არა, მეორე სამი წაი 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 წაი. ჩესტები, აი წესით ამ სახლში უნდა იყოს. მეგობრებო, მე რატო წირი ვარ იქ? აუ არა, ჩესტი აქაა, მაგრამ უკლევენ მული. წადი campfire-ში. რა მინდა? ე. საწოლ იმას დაკრაფტო. აქ ხო რა? ეს იქნებ გამოვიტყვი ორივე სადაც. ის დამნებდა, მაგრამ ეს ამის დანებება არ მარტყევს ყველაზე მეტად. ო ბიჭო, წადი campfire-თან. რატო? ხო არ კვდები? ეს მოვალე. აუ არა, შიმშილზე გამახსენდა ახლა. დამიგრე ერთი საჭირო და შევჭამ. მე ქვია ხო? რა ვქნა აბა ეხლა? შიმშილის რო მოვგრე. რა დავაგდო? რა დავაგდო? იქ რა თამაშობ რა დავაგდო? მე მაინც ფიარი და აი არა. ქუალები რამდენია? კაით რა, ბანდაჟი დააგდეთ. ვინმეს არ ის მგელი დაფრინავდა. დაფრინავდა? აი აი. მალექნია. შია უკვე შევდი. მოდივარ. სტეიკი შეჭამ. რამდენი ისეთ მალე გვაქვს? შია? ე ბავშვი მოიყვანეს. ე მართლა? ხო. აუ ატაკა გვექნება მეშველი. რა? გაატაკებულ. არა, ატაკა კი არ გვექნება. კი. ეწერა. აუ რა ვქნა აბა ეხლა აქ მოკვდები. ხო არ ქშია. არა კაცო მე აბა რა უნდა შემო? აუ გამიყვანე რა. ბიჭო შია. რა? შია. შია? ეხლა მოგიტანე ხო? ერთი ესე იგი მომიტანე. მე არა მიშველე. სკიპ. შემოტევა გვაქვს? იცი. ხო. აუ იმედია არ მოკვდები. კაი თუ მოკვდები, ბანდაჟი თუ იპოვე გაგაცოცხლებ შენ. მე მთლიან სტეიკებს შევჭამ. ხო შეჭამე. მე ვერ ვიღებ შენ. სპეარით უნდა ვიბრძოლო მე. იცი. ე მე ნახე. ვერ კლავ? ვკლავ, ვერც ის ვკლავ. მან ყველაზე უფასო უსაფრთხოდ ხარ მე მგონი. მართალი ხარ? ე. აუ მაჯა აქ შიგნით არის ვიღაცა. არა უშუალოდ. მოკლავს ბიჭო რა არა უშუალოდ. ანუ ე ბიჭო აქ ბერ ტრაპი იმას გააკეთე რა, იმიტომ რომ აქ ბევრ მარტივად იმას შემოვლენ გესმის? მოიცა, მხოლოდ ჩვენ დავრჩით? კი. ახალ სერვერზე ხო არ შემოვიდეთ? კაი, ახალ სერვერზე. მოკლედ, ახალ სერვერზე შევალთ და დაგიბრუნდებით. ასე მიშველეთ. მე მკლავ? კაი, ეხლა შემოვედით ახალ სერვერზე. მოკლედ და ეხა მოდი აქ შევიდეთ. უნდა აუ აქ ეს იყო 100 რაღაციანი. 108-იანთან შევიდეთ. 108-იანი. აქ შევიდეთ 78-იანში. მიდი 108-იანო აქ შემოდი. 160. Oh my God, baby. მოკლედ შევედით. მოკლედ შევედით. და წესით ეხა შენ ნე აღარ უნდა გაიჭიროთ თორემ არ ვიცი რა მინდა. კაი, უნდა ეხლა მოდი შენ საჭმელი. მე რკინა და ხო, მაგრამ სფერანი მჭირდება საჭმელისთვის უფრო ნეტნას. რა? სფერანი მჭირდება. არ ვიცი რო გასულია. ხო, მხოლოდ ჩვენ ვართ. კაი, არაფერია, ვიყოთ რა უბრალოდ. აჰა. დაგემატო. ეს რა ჯანდაბა? მე გამოგეკელი მეგობრები. რა? მეგობრებში არ გამაგავ ხარ. რატო? რო დამჯვინი? კაი, მე თავი დაგემატე. მე საჭმელი ბანაშუთიზე უნდა წავიდე. მოდი, მოდი. აუ, როგორც ვიცი? აი. ყველა სხვადასხვანაირად ამბობს გოგო. ე ფრუტი თუ რა ფრათი. ფრათი არა. არ ვიცი. თუ გაინტერესებს სტილ ბრეინროტის ვიდეოებს როდის დავწერთ უნდა დაწერეთ კომენტარებში. ბაქოს დააგრო? არა. ჩვენ შემდეგ ვიდეოს გავაკეთებთ Steal Brainrots. ან კიდე შეიძლება იყოს გამოიცანი ბრეინროტი. ხო, მაგრამ ისა რა, მოკლედ Steal Brainrot-ში ისეთი გუდი მოვიპარე, რომ არ ვიცი რა. ჯორ გიქცია? არა, არა. შენ ხარ ხეები და რა მე როგორ იუ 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 იუ. კაი. იმეცოდებიან ეს აი ბანაშუთი ბაჭიები. რა? ბაჭიები. ბაჭიები რატომ გეცოდებიან? ე მე წუჭი. მგონი რა. გო, ხეები ჩაყარე ამაში. მოდი. ე, საფილოების მოგიტანია მე კაცო. აუ, სად გადავუშვი? ეს არის რომ ნახევარზე მეტი აღარ მოხსნიდეს. ნუ თუ შორს ხარ იქედან შეიძლება არ მოხსნიდეს, მაგრამ თუ ახლოს ხარ ან საერთოდ ბაზაში ხარ, ეცადე რომ იმაზე მეტი აღარ ნახევარზე მეტი ეს მიჭერავს. როცა ვჭრი იმას, რა ქვია, ხეებს ეგრევე იმართება. აბა რატომ ხარ ახტომილი? სად ხარ შენ? სად? მე აქ, როგორც კუთხეში. ა. რატომ ჭედავს ჩემთან? აზე არა. მე ჩემთან არ ჭედავს. ინტერნეტს ვნახავ აბა. ინტერნეტი ღამე დგება. რა კაია, ღამე დგება. ინტერნეტი გაჭედა, ვითომ ინტერნეტ. და არ არის არაფერი, ნახე, ხე არის, მაგრამ არა ის დება. ჩავუქრა რა გოგო. გოშინია, ფლაშლაითი. ეგ რა. ბიჭო, რამდენჯერ დაგითხრა და რამდენჯერ მეკითხები? თესლიც უნდა დავტოვო. კაი, ლუკა მოგვყვები შენ. მიდი ხეები გოგო არ გაქვს. მაცადე მაქვს. სტუმარი ყავს. მოვიდა? მაგრამ საიდან გამოჩნდა? კედლებია იქ. ეგ მაინტერესებს ყველაზე მეტად. ნახე გაქვს? ნუ ვიცი რო იმიტომ რომ ეგრე ქრება. ვიცი. ღამეზე ერთხელ თუ გამოჩნდება, მერე აღარ გამოჩნდება როგორც ვიცი. რა? ბუდო. რა? ქოჯ გონე? რვა. ეგ არ პროცენტზე გადა. მე წავალ ჩესტებს. ო, ფანარი არ მაქვს, სად მივდივარ? მე მაქვს. მოდი მე. გელი. დაკრაფტ. აუ, გელი დავკრავთო. აა, რატომღაც. არა, მეორე მგელია მე. რა ვქნა, რა ვქნა? რა ვქნა ეხლა? რა? აქვე თურმე გამოქვაბული იყო. ო ბიჭო, სად ხარ? მოვდივარ შენსაკენ. სად ხარ აბა? განუთე რა, შეიძლება ის. აქეთ ხარ. აზე. აი, აი მოვდივარ. ჩემ ძმას ვინახე მთელი. ბანე ფუთი მე მაქვს. აი ეს მგელი მაგარი. აუ, რა გავაკეთე, სად არის? წამიყვანე იმას. აუ. მან ჩამიდე ჩანთაში. მოკლედ. ბანიფუთზე მოვიდა ვიღაცა. რა? მე მაქვს ბანიფუთი. მე მოვკლავ ერთი. ესეთი. შენ ვერც ბეტონო? თარგე ნერვი. მაცადე. მიდი ერთი გათქმა. ეგ გადააგდო. ბანდაჟს არ ავიღებ თუ შემიძლია. არა, არ შეგიძლია. მე მიშველე. ეს ხაც მაგა. რა ხდება აქ? თხილად ეგ ძალიან ბევრზე გაკლებს. და სიცოცხლესაც იმატებს. მე გაშინია შენ? აუ, გამარჯობა, ნენჩიკა. მოვიდებ შენ. რატო არ მოვიდარ და ბიჭო, დოქტორ. არ ვედარდო. მოდი. ი. კაი, აქ ავ. სწორ. წამიყვანე რა. ჩემი ტელეფონი აიღე და წამიყვანე. მესენჯერ უნდა მოვიმატო. მოკლედ მეგობრებო, უნდა რომ მე კიდე ერთი ბანი ვინც არ იცით, მე და ნენე ერთად ვართ, იმიტომ რომ ჩემი და ის მეუბნება რომ იმას გენიო რა. მატარეო. აი მიდი რა, ხო რა წაი. მე შენ და შენ წინაშე გავცვალეთ. წავედით. აუ, რუკას რომ არ დაგვიკრავთ ახ. შინ შინ შპინ სპე რა შვები? რა შვები? ბიჭო, ჩესტზე წადი შენ. ჩესტზე კი, მაგრამ ჯერ იმას ავკრავთ, აუ რუკას. აი, პატარა სახლი ხო არ არის, სახლში. ფუ შენი აქია. აი, ბანიფუტია, ბანიფუტი, ბანიფუტი შეიძლება, ბანიფუტი შეიძლება. რა? ბანიფუტი. ვა. იჭირება, მაგრამ მე არ მაქვს. კრაფტო შენ თავს? ჰა? კრაფტო შენ თავს? რატო არ შემიძლია? ორი ცალი იქნება. მეთქი რატო არ შემიძლია? კაი, მოდი, მოდი, ჩესტზე წავიდეთ. ჩესტი საერთოდ არა. კაი, მოკლედ დავასრულოთ კაი, მშვიდობებით, კარგად. ვიდეოზე, აბა, რა თქმა უნდა. კარგად.